მოგესალმებით, როგორ ხართ? ვიმედოვნებ, რომ ყველანი ხართ ძალიან კარგად და ვიმედოვნებ, რომ ყველანი ისვენებთ. ჩვენ დღეს ვაპირებთ ზღვაზე წასვლას, ვინაიდან და რადგანაც ზღვაზე შესვლა ერთი კვირის განმავლობაში იყო აკრძალული დიდი შტორმების გამო. აქ ძალიან იცავენ წესებს და თუ ხედავენ, რომ ნაპირზე არის წითელი დროშები, არავინ არ შედის და ძალიან ბევრი მაშველი დგას ნაპირზე, რაც იმას ნიშნავს, რომ აკონტროლებენ ვინმე რომ არ შევიდეს ზღვაში. თუ შევიდოდით ზღვაში, ძალიან დიდი ჯარიმებია აქ. შესაბამისად, წესებს აქ ითვალისწინებენ და არავინ არ შედის ჩუმად წყალში, როგორც ინდოეთში იყო მაგალითად. თუ გახსოვთ, ადრე გადაღებული მაქვს, რომ წითელი დროშების და მიუხედავად, მაინც შედიოდნენ ხოლმე ზღვაში და ბანაობდნენ. აქ ისე არ ხდება, აქ ძალიან დიდი ჯარიმებია და არავინ არ შედის, რადგან კონტროლდება ტერიტორია. დღეს კიდევ ვაპირებ ერთ-ერთი ბინის ნახვას, რომელიც Airbnb-ის საშუალებით ვიქირავეთ ერთი დღით და გადავიხადეთ $250. თქვენც დაგათვალიერებინებთ, იქაც იქნება აუზი, თუმცა შევდივართ სახლში 2 საათზე. დღეს გამოცხადებულია წვიმა და შეიძლება ვერ მოასწროთ აუზში შესვლა, მაგრამ ვიმედოვნებ, რომ ძალიან დიდხანს არ იწვიმებს, რადგან აქ წვიმები თუ წვიმს, ეგრევე წვიმს, ანუ ჯერ მოწინწკლა და მერე წამოვიდაო, არა. აქ ეგრევე დასცხებს წვიმა და ეს ბოლო დღეებია დაახლოებით 10 წუთით, 5 წუთით გრძელდება და მერე ისევ მზე გამოდის ხოლმე. ვიმედოვნებ, რომ დღესაც ესე იქნება, მაგრამ გული რო არ დავიწყვიტოთ, ამიტომ დღეს გავემართებით ახლა ზღვისკენ და მერე წავალთ ჩვენს ნაქირავებ სახლში და თქვენს დაგათვალიერებინებს და ვნახოთ, შევაფასოთ ერთად სახლი. რამდენად კარგი იქნება, რამდენად შეესაბამება ფასს და ასე შემდეგ. მოკლედ, გავამყევით. ბოლო ვიდეოს მერე კიდევ რაც შეიცვალა არის ის, რომ შევიძინეთ მანქანა, თუმცა დღეს ჩვენი მანქანით ახლა არ ვიმგზავრებთ, რადგან პაწუკა მანქანა ვიყიდეთ და ვაპირებთ მეგობრების მანქანით წასვლას. შესაბამისად, ახლა მოვედით მეგობრებთან, რომ შევცვალოთ მანქანა და გადავიდეთ უფრო დიდ მანქანაში, რადგან ვიქნებით ბევრნი. ანცხელა და ძალიან მზე არის ვარა, იმის გარანტია, რომ დღეს არ იწვიმებს, არ გვაქვს. ამიტომ ვნახოთ თუ იწვიმებს აი ამ ლამაზ და განათებულ ცაში. მოვედით ზღვაზე და არის შესანიშნავი ამინდი და ეხლა განახევთ თქვენს ზღვას. ნახეთ, როგორი სილამაზია. და აქ ქვიშას აქვს, არ ვიცი ხა თქვენთვის რამდენად ისმის, მაგრამ ხმა იმის გამო, რომ არის ძალიან ბევრი კვარცი. მოიცა ხა მიკროფონს მივიტან ფეხებთან. მიუხედავთ იმისა, რომ გვითხრეს, რომ შეიძლება დღეს ბანაობაო, აი ხედავთ აქ წითელ დროშებს და რაღაც ადგილებში მოკლედ არის წითელი დროშები, თუმცა ცოტათი მოშორებით უკვე ხედავთ, რომ აღარ არის წითელი დროშა და ხა მივდივართ ზუსტად იმ ადგილას. ვინა ვიქირავეთ ერთი დღით, მეგობრის დაბადების დღის აღსანიშნად, რაც $250 დაგვიჯდა. დაგვხვდა 2 სართულიანი კერძო სახლი, ბასეინით და 4 საძინებლით. სახლი გათვლილია 10 პერსონაზე. როგორც წინა ბინაში, აქაც ელექტროენერგიას ჩვენ ვიხდით და დეპოზიტის სახით ვუტოვებთ მებატრონეს ფულს. ულამაზესი ხედები დაგვხვდა, რადგან სახლი აღმართზე დგას და ბოლო კერძო სახლის სწორედ ეს იყო, ხეთს სხვა სახლები ხელს არ უშლიდა. წვიმას მაინც ვერ ავწდით, მაგრამ დაახლოებით 10 წუთი იწვიმა და მერე კვლავ მზემ გამოანათა. ახლა ტაილანდის სეზონი არ არის, ამიტომ წვიმა ზაფხულში აქ მოულოდნელი არაა. Airbnb-ის ლინკს აღწერაში დაგიტოვებთ.
ვინც პირველად მიყურებს, იმათთვის ვიტყვი, რომ მე ვცხოვრობ კუნძულ ფუკეტზე, ტაილანდში და დღეს გავემართებით კუნძულ ფიფიზე. ვინც გეგმავთ ამ ტურს და აპირებთ ფიფიზე წასვლას, გეტყვით, რომ საჭიროა რომ ჯერ დაფრინდეთ დედაქალაქში, ანუ ბანგკოკში, ტაილანდის, შემდგომ დაფრინდეთ კუნძულ ფუკეტზე, ამის მერე გაიმართოთ ნავით, გემით, კატერით და მოკლედ ზღვის ტრანსპორტით კუნძულ ფიფიზე. ახლა ჩემთვის ცოტა უფრო მარტივია ამის გაკეთება, რადგან უკვე ვარ ფუკეტზე და ვაპირე მივიდე პორტთან და იქ შევიძინო ბილეთები და გავემართო კუნძულ ფიფიზე და დავათვალიერო იქაურობა. პორტთან ვიყავით 11-ის ნახევარზე და ყველაზე სწრაფი გადაადგილების საშუალება ავირჩიეთ, ანუ კატერი, რომელიც 1 საათში მიგვიყვანდა დანიშნულების ადგილამდე. ასევე იყო არჩევანი გემი, თუმცა გემს ფიფიმდე მისასვლელად 5 საათი სჭირდება. ვიყიდეთ წასვლის და უკან დაბრუნების ბილეთი, რაშიც 1500, ანუ 110 ლარი გადავიხადეთ. კატერი ზედმეტად სწრაფი აღმოჩნდა და იგრძნობოდა ყველა ტალღა, ამიტომ რჩევას მოგცემთ თუ გზაში ცუდად ხდებით ხოლმე მოიმარაგოთ შესაბამისი მედიკამენტები, ან ჩვენსავით დრო არ შეამციროთ და გემით გაეშუროთ კუნძულ ფიფიმდე. კუნძულზე მოხვედრისთანავე ყველა ტურისტი იხდის 20 ბატს, ანუ ლარნახევარს, იმისთვის რომ კუნძული დასუფთავდეს ჩვენს მერე. კუნძული მართლაც სუფთაა და მოვლილი. კუნძულზე მოსახვედრად, როგორც უკვე აღგვინიშნეს, დაჭიროა ზღვის ტრანსპორტი. სხვანაირად ვერ შეძლებთ ფიფის კუნძულზე მოხვედრას, რადგან ანდამანის ზღვაზეა განთავსებული ეს პატარა კუნძული. ახლა ვართ ფიფიდონზე. ეს არის ყველაზე ცნობილი და ყველაზე ტურისტული ადგილი ტაილანდში და ძალიან ხშირად სწორედ ამ კუნძულს სტუმრობენ ხოლმე ტურისტები, სადაც არის განთავსებული საცხოვრებელი ადგილები, სასტუმროები, რესტორნები, კაფეები, ბარები და ასე შემდეგ. აქ შეგიძლიათ დაკავდეთ დაივინგით და შეიცნოთ წყალქვეშა სამყარო. არსებობს ძალიან ბევრი სანაპირო, სადაც ატარებენ სხვადასხვა ექსკურსიებს სწორედ დაივინგზე. ასევე არის ექსკურსიები კლდეზე ცოცვაზე და კლდიდან გადმოხტომაზეც კი, სადაც პროფესიონალები გეხმარებიან, გასწავლიან და დაახლოებით 3 მეტრიდან 20 მეტრამდე შეგიძლიათ გადმოხტეთ. ასევე შეგიძლიათ სხვადასხვა კუნძულებზე გადახვიდეთ, აქ არის 6 კუნძული და მოინახულოთ ყველა მათგანი, თუმცა ყველაზე დიდი მაინც არის ფიფი. იმედია რომ მოგეწონათ ჩემი ვიდეო და გემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე.